გამარჯობა. მოკლედ, დღეს განახებთ თუ როგორ გავაკეთოთ Roblox-ში Game Pass. საიდანაც Robux-ებს ვრისხავთ. შევდივართ Roblox-ში, რა თქმა უნდა. აბა, სხვა საიდან უნდა შევქმნათ? შემდეგ ვაწვევით ქვევით more-ს, ჩამოყვევით და create-ს ვაწვევით. როდესაც გადაიტვირთება, შემდეგ ვაწვევით ზევით სამ ხაზს და გადავდივართ მეორეში. შემდეგ ეწერება place-ი, ესე და ჩემთან ჩემი სახელი nickname ეწერა, თქვენთან თქვენი nickname ეწერება. შემდეგ ისევ სამ ხაზში გადავდივართ და აი ესეც უნდა ჩამოვყვეთ და მესამე იმას რა ქვია, მესამე ნიშანს რო დავინახავთ ესე მეორეში, მესამედან მესამეს ვაწვევით. შემდეგ create a pass, ვაწერთ please donate, რადგან როდესაც წაწვევი რა ეწეროს, მოკლედ. და შემდეგ აქაც თუ გინდათ იგივე დააწერეთ, არა აქვს მნიშვნელობა რას დააწერთ აქ. შემდეგ create a pass. შემდეგ ვაწვევით ისევ და გადავდივართ სამ ხაზში. და მერე მეორედან item for sale ვაწვევით და შემდეგ მაგალითად ხუთი. მერე გამოვდივართ ამ ყველაფრიდან. შევდივართ please donate-ში, არც ეს და სხვა შარს არ ხვდეთ, აი ესეთი არის. შემდეგ, როდესაც შევალთ, ესე წავიდეთ უნდა. შემდეგ ესე ვაწვევით და სულ ეს არის. კარგად.